როგორ შევარჩიოთ ეს ჩემსაზე არ ვაგარებთ რა. როგორ შევარჩიოთ ძველი მოდელია შეტანებით? როგორ შევარჩიოთ ტრუპკის დასამაგრებელ? აი ეს. ესენი არის გრუპების მიხედვით. თუ გვაქვს მაგალითად 12 მმ-იანი ტრუპკა, რა ძალიან შევიწროებული ვარ. თუ გვაქვს 12 მმ-იანი ტრუპკა და გვინდა ამისთვის სამაგრის შერჩევა, როგორ ხდება? 53-90-ები. ესენი იყოფა გრუპების მიხედვით. დაბოლოება, ანუ 6-იანი კოდით ნიშნავს, რომ მიდის 6 მმ-იან ტრუპკაზე. დაბოლოება 12 ნიშნავს, რომ მიდის 12-იან ტრუპკაზე. აი აქ შიგნით გულშიც აწერია, რომ აქ გულში შიგნით აწერია, რომ არის 12-იანი, ესეც შეგვიძლია გავიგოთ. მიუხედავად ტრუპკის დასამაგრებლად გვჭირდება 2 ცალი ეს სამაგრი. აი აქ როგორც არის. უნაბანც. შემდეგ ავიღეთ ეს, არის გრუპ 2. ჩვენ ასევე ამას უნდა შევურჩიოთ ეხლა გრუპ 2-ის მისადუღებელი ძირი, რომელიც დუღდება ტექნიკაზე ან რამე დეტალზე. ავიღეთ ძირი, დადუღდა, ამას ადუღებს მომხმარებელი. უკეთებთ სამაგრს. ჩაჯდა სამაგრში. ვიღებთ გრუპ 2-ის საფარებელს, ანუ ეს ტრუპკას დავადეთ, აქ არის. დავადეთ, დავაფარეთ გრუპ 2-ის საფარებელი და ვიღებთ გრუპ 2-ის ტანჯიკებს, ბოლტებს. და ვაფარებთ ამას და უჭერთ ჩოულებრივად. გამოდის ეს. ამით იმის თქმა მინდა, რომ ეს ყველაფერი ირჩევა გრუპებით. თუ ავიღეთ სამაგრი გრუპ 2-ის პლასმასი, ძირიც უნდა შეურჩიოთ გრუპ 2-ის, ზევიდან დასაფარებელიც უნდა შეურჩიოთ გრუპ 2-ის და ჭანჭიკებიც უნდა შეურჩიოთ გრუპ 2-ის. იწყება გრუპ 2-დან და ადის გრუპ 5-მდე და გრუპ 6-მდეც. აი გვაქვს გრუპ 6. გრუპები დაჯგუფდება და ეგ არის. კატალოგშიც გამოჩნდება, ანუ როგორ უნდა დაკომპლექტდეს და შევეცდები ეგეც აუხსნა მე.